150 ინფიცირებული და გარდაცვალების ერთი შემთხვევა, ასეთია COVID სტატისტიკას ესტაფონში. მერი გიორგი გოგლიჩიძე მოსახლეობას რეკომენდაციების შესრულებისკენ მოუწოდებს, რომელიც ამ დრომდე კორონავირუსისგან დაცვის მთავარ სტრატეგიად რჩება. Როცა ქვეყანაში ისევე როგორც მთელ მსოფლიოში კონკრეტული მედიკამენტი და ვაქცინა არ არსებობს, როგორც ვირუსის წინააღმდეგ ბრძოლის ეფექტური საშუალება. Სამწუხაროდ გვაქვს ძალიან ყოველდღიური მატება. Როგორც მეოთხე სკოლა, ასევე მეშვიდე სკოლა გადავიდა დისტანციურ სწავლებაზე. Ასევე იცის მოსახლეობამ, რომ ჩვენ ვერ გავხსენით კვალიტეტის დასახლებაში ბაღები, იმიტომ რომ ეპიდემიციდან გამომდინარე და მე როგორც ყოველთვის ვისარგებლებ შემთხვევით და კიდევ მინდა რომ მივმართო მოსახლეობას, დავიცვათ სოციალური დისტანცია და ყველა ის რეკომენდაცია, რომელიც არის ჯანდაცვის სამინისტროდან. Იმიტომ რომ ძალიან მატება გვაქვს, მე არ ვაშინებ საზოგადოებას, ეს უნდა გავითავისოთ და გავფრთხილეთ ერთმანეთის სიცოცხლეს, იმიტომ რომ არის უჩინარი მტერი, რომელსაც ვერ ხედავს ვერავინ, თუ ვისჭირს და ამიტომ ამისთვის საჭიროა დავიცვათ ის ელემენტარული პირობები, რომელსაც ქვია ნიღბიციარული და სოციალური დისტანცია და გავფრთხილეთ ერთმანეთის სიცოცხლეს. Ქვეყანაში კორონავირუსის ნეგატიურად მზარდი სტატისტიკა ნარჩუნდება. Ახლა დაინფიცირების მატებაა იმერეთშიც. Მხარის გუბერნატორის კომენტარიდან, რომელიც მან მედიისთვის გააკეთა, ვიგებთ, რომ დღევანდელი მონაცემი 356-ია. Მისი თქმით, COVID-19-ით ინფიცირების მატება შეიმჩნევა არა მარტო ქუთაისში, მონაცემები იმატებს რეგიონის ცალკეულ მუნიციპალიტეტებში. Ახლა შემთხვევა კიდევ მოიმატა იმერეთშიც, და შეადგენს 356-ს. Ფაქტიურად ესეთი მნიშვნელოვანი კლასტერი არ აქვს, სამწუხაროდ გავრცელება კვლავ არის ძირითადად ოჯახის წევრების ხარჯზე და რა თქმა უნდა, რაც ასევე აღსანიშნავია ის, რომ არ არის მარტო ქუთაისი, არამედ უკვე მოგვემატა საგრძნობლად სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში COVID ინფიცირების გავრცელების მაგალითად. არა, კარვის დადგმა არ იგეგმება, ჩვენ ძალიან გეგმაზომიერად მართავთ მთლიანად პროცესს, დაწყებული კონტაქტების დადგენიდან დამთავრებული კლინიკაში ადგილებით და COVID სასტუმროებში. Როგორც ვიელ შალამბერიძე აცხადებს, პროცესი რეგიონში გეგმაზომიერად იმართება. Ამ დროისთვის 4000 ადამიანია თვითიზოლაციაში, каранტინში 114 COVID სასტუმროებში კი 250 პირი რჩება. Ევროპული საქართველოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი 21-ეულში გიგი წერეთელი მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობს. მისი თქმით, მრავლადაა პრობლემები, რომლებსაც როგორც საერთო, ასევე სპეციფიკური ხასიათი აქვს. მოსახლეობა კი არჩევნების შემდეგ მკვეთრ ცვლილებებს ელოდება. ვაგრძელებ შეხვედრებს, მაქვს უამრავი შეხვედრა მოსახლეობასთან. Ბევრი კითხვაა, დიდი ინტერესია ზოგადად ამ არჩევნების მიმართ და რაც ყველაზე მთავარია, ადამიანებს უნდათ რომ ეს ძიმე ვითარება, რაც მათ აქვთ, შეიცვალოს რაც შეიძლება სწრაფად და ერთადად გამოსავლად. უმეტესობა ჩვენი მოსახლეობის ხედავს ცვლილებებს 31 ოქტომბრის შემდეგ ახალ ხელისუფლებას, ახალ მთავრობას. რაც შეეხება კონკრეტულ პრობლემებს, აქ ერთი დიდი წრე არის, რაც ყველას აწუხებს, ბუნებრივია, ეს არის პირველ რიგში უმუშევრობა და დაბალი შემოსავლები, მაგრამ არის სპეციფიური საკითხები, როგორც არის მაგალითად წყალი, რომელსაც არაფერი არ ეშველა და აი მაგალითად საქარაში, სადაც არის ძალიან სერიოზული პრობლემები წყლის, როგორც ზედა საქარაში, ასევე ქვედა საქარაში, მოსახლეობა სულ აქვს კითხვა, რომ 21 საუკუნეა და ადამიანები კიდევ წვიმას ელოდებიან იმისთვის, რომ ან სარეცხი გარეცხონ, ან რაღაცა საყოფაცხოვრებო წყალი იხმარონ. Არ შეიძლება ეს ასე გაგრძელდეს და ასეთი არის ბევრი რამ. ზესტაფონის ეკოლოგიის საკითხები, ზოგადად ქალაქის ინფრასტრუქტურა, ქალაქის გარემო და ის იმედი, რაც მოსახლეობას უნდა კონდეს, რომ არ იყოს დაცარალებული სოფლები და ქალაქები საქართველოში. ამიტომ ჩვენ გვინდა, რომ სწორედ ამგვარი ცვლილებები იყოს 31-ის შემდეგ. და ბოლო ალბათ ამ ზუგდიდთან დაკავშირებით, კვლავ ძალიან იმატა დაუცველობის შეგრძნება მოსახლეობაში, კრიმინალის დაუჯელობის განცდამ და ეს არის ძალიან ცუდი, ამიტომ ერთ-ერთი პირველი, რაც უნდა გაკეთდეს არჩევნების შემდეგ, ეს არის დრამატული ცვლილებები სწორედ კრიმინალთან დაკავშირებით და სასამართლო სისტემასთან დაკავშირებით. წყალტუბოში კურორტის გენგეგმის კონცეფციის საკურორტო წინადადებების საჯარო პრეზენტაცია გაიმართა. საკონკურსო კონცეფციების საზოგადოებას კონკურსის მონაწილე კომპანიების წარმომადგენლება გააცნეს. წინადადებების შერჩევა შეფასების პროცესის დასრულების შემდეგ კონკურსში გამარჯვებული კომპანია წყალტუბოს გენერალური გეგმის კონცეფციას ხელშეკრულების გაფორმებიდან 90 დღის განმავლობაში შეიმუშავებს. გენგეგმით უნდა განისაზღვროს ის აუცილებელი ღონისძიებები,
რაც კურორტ შეუნარჩუნებს უნიკალურ ფუნქციურ გეგმარებით სტრუქტურას და ქალაქს ქაოტური უმართავი განაშენიანებისაგან დაიცავს. წყალტუბოს რეაბილიტაციის პროექტი არის ერთ-ერთი ჩვენი პრიორიტეტული პროექტი, რომელიც აუცილებლად ხელშეუწყობს ამ რეგიონის ბევრად უფრო სწრაფ და აქტიურ განვითარებას. ამ მიმართულებით უკვე ძალიან ბევრი რამ არის უკვე გაკეთებული ინფრასტრუქტურული განვითარების თვალსაზრისით, მაგრამ რა თქმა უნდა, წყალტუბოს განვითარება შეუძლებელია იმ არსებული ძველი პროექტები, იმ ძველი ობიექტების აღორძინების გარეშე, რაც წყალტუბოში ასე მრავლად დღეის მდგომარეობით არის უფუნქციო. სწორედ ამას ემსახურება წყალტუბოს გენგეგმის შექმნა. დღეს, როგორც ვიხილეთ, სამი პრეტენდენტი კომპანიის პრეზენტაციებში ეკონომიკური განვითარება არის გენგეგმის ერთ-ერთი ძირითადი ნაწილი და წამყვანი ნაწილი. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? პირველ რიგში იმის გათვალისწინებით, რომ თითოეული ეს 15 საპრივატიზაციო ობიექტიდან თითოეული ობიექტი არის ერთის მხრივ პოტენციურად კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, რომლის ღირებულებაც ასე უნდა შეფასდეს და რომელიც ასევე უნდა მიმჯელოთ და გადავწყვიტოთ, თუ რომელ კონკრეტულ ობიექტს უნდა მივანიჭოთ ძეგლის სტატუსი. მეორეს მხრივ, რა თქმა უნდა, ჩვენ აუცილებლად უნდა დავიცვათ ბალანსი კულტურულ მემკვიდრეობასა და განვითარებას შორის. წყალტუბო უნდა გახდეს ახალი სარეკრეაციო გამაჩანსაღებელი კლასტერი, სპა ქალაქი, რომელმაც უნდა გადაწყვიტოს ისეთი ამოცანები, როგორიც არის ქუთაისთან ინტეგრაცია, სპეციალური და განსაკუთრებული ეკოლოგიური სტატუსი და მობილობის გეგმა, არსებული რესურსების და კულტურული მემკვიდრეობის და მოთხოვნების სწორი ბალანსირება და, რაც მთავარია, სახელმწიფო ქონების იმგვარად დეველოპმენტი, რომ ამ ყველა ფასეულობების და მოცულობების შენარჩუნებებით ეს ქალაქი გააცოცხლოს, რომელიც სამწუხაროდ დღეს თავისი რესურსების შესაძლებლობებთან შედარებით არის დეგრადირებული. წყალტუბოში ნამახვან ჰესის მშენებლობის მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს. პროექტი რამდენიმე თვის წინ დაიწყო და ამჟამად ერთდროულად 4 ლოკაციაზეა გაშლილი. პროექტში ამ დროისთვის 360 ადამიანია დასაქმებული. მათი რიცხვი საბოლოოდ სამუშაოების ტემპის გათვალისწინებით 1600-ამდე გაიზრდება. ნამახვანის ჰესების კასკადის პროექტი 800 მილიონ ამერიკულ დოლარამდე მოცულობის პირდაპირი უცხოური ინვესტიციით ხორციელდება. ნამახვანი ჰესის პროექტი ენერგეტიკაში, ეს შეიძლება ითქვას, არის საუკუნის პროექტი, ძალიან მნიშვნელოვანი. მსხვილი ჰიდროსადგური 420 მეგავატიანი, მსხვილი ინვესტიცია 800 მილიონი დოლარი, პირდაპირი უცხოური ინვესტიცია, რომელსაც თურქული კომპანია ენკა ახორციელებს. მაგრამ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია, რომ ეს არის ჩვენ საქართველოს ენერგოუსაფრთხოებაში შეტანილი ძალიან დიდი წვლილი, იმიტომ რომ ჩვენი მოხმარების თითქმის 12% იქნება უზრუნველყოფილი საკუთარი გენერაციით, როდესაც ეს პროექტი დასრულდება და ეს შენობა დასრულდება. და კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, ეს არის დიდი დასაქმება და კეთილდღეობა, რაც ამ პროექტს მოაქვს ადგილობრივი მოსახლეობისთვის. პიკში აქ იქნება 1600-მდე ადგილობრივი საქართველოს მოქალაქე დასაქმებული და პირველ რიგში ადგილობრივი სოფლები და მაცხოვრებლები. ასევე, გარდა ენერგეტიკული უსაფრთხოებისა და დიდი ინვესტიციისა, მნიშვნელოვანია, რომ ეს პროექტი ხორციელდება საკმაოდ მაღალი სოციალური პასუხისმგებლობის ფონზე, რაც გამოიჩინა ინვესტორმა საუკეთესო გარემოსდაცვითი სტანდარტებით. ინვესტორი მონაწილეობს სხვადასხვა ტიპის სოციალურ პროექტში. ეს არის ერთ-ერთი კარგი მაგალითი, როდესაც ასეთი მსხვილი დიდი სამშენებლო პროექტი მთავრობის ჩართულობით შეიძლება ხორციელდებოდეს ისე, რომ ნაკლები ზიანი მიაყენოს ბუნებას და ადგილობრივ მოსახლეობას იყოს მაქსიმალურად კმაყოფილი. ეს არის უმნიშვნელოვანესი პროექტი მთლიანად საქართველოს მომავალი ენერგო დამოუკიდებლობისთვის და განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია ზოგადად ადგილობრივი მუნიციპალიტეტისთვის და მოსახლეობისთვის, იმიტომ რომ ახარია 1000-მდე ადამიანი დასაქმებული იქნება მთლიანად პროექტის განმავლობაში და უკვე ექსპლუატაციაში, როდესაც შევახეს და თავისთავად იქნება ერთ-ერთი უდიდესი კონტრიბუტორი ადგილობრივი ბიუჯეტში. მოხარულები ვართ, რომ მასპინძლობთ ეკონომიკის მინისტრსა და მხარეს წმუნებულს. გლობალური პანდემიით გამოწვეული სირთულეების მიუხედავად სამუშაოები მაისში დაიწყეს და რეგულაციების დაცვით მიმდინარეობს. ნამახვანის პროექტით, რომლის ძირითად ინვესტორი ენკა გახლავთ, საქართველოს ეკონომიკაში 800 მილიონამდე ამერიკული დოლარის ინვესტიციას ვახორციელებთ. ჩვენს გეგმაში არაერთი სოციალური პროექტის განხორციელებაც და მიმართულებით მუშაობა დაწყებულია. With its $800 million US investments.
მოგესალმებით გერც და ბიცფელისის სტუდიით მე გიგა აბულაძე ვარ. გამკაცრებული რეკომენდაცია პირბადის ტარებაზე მთავრობისგან მოსახლეობას, რომლის საარსებო მინიმუმად 162 ლარია განსაზღვრული. ერთჯერად პირბადისთვის კი მაგალითად 4-სულიან ოჯახს თვეში 100-დან 200 ლარამდე შეიძლება დასჭირდეს. ასუბსიდირებს თუ არა საქართველოში წარმოებული პირბადის ფას, ისევე ჩვენივე გადახდილი ფულით მთავრობა. ამ კითხვაზე პასუხი ეკონომიკის სამინისტროდან ჯერ არ მიგვიღია. სხვა კითხვები და პასუხები კი ნახეთ ანა არევაძის რეპორტაჟში. რეალურად ეს პირბადე გვიცავს. პირბადე გახდება ჩვენი თანაცხოვრების ისეთივე ატრიბუტი, როგორც ხვირსახოცი. თუ აქამდე მთავრობის მოწოდება პირბადეების ღია სივრცეებში ტარებაზე სარეკომენდაციო ხასიათის იყო, ახლა ტონი გამკაცრდა და მათივე თქმით საზოგადოებრივი ქცევის დაკვირვების შემდეგ სანქციების დაწესებაზე ალაპარაკდნენ. მთავრობა მკაც რეკომენდაციას იძლევა, რომ თბილისში, ქუთაისსა და ბათუმში პირბადის ტარება ღია სივრცეშიც მოხდეს. იძლევით ძალიან მკაც რეკომენდაციას, რომ აი ეს სამ ცხელ წერტილში, ან სამ დიდ ქალაქში, თბილისი, ქუთაისი და აჭარა, განსაკუთრებით ბათუმი, რომ პირბადის ტარება აუცილებელია გარდა დახურული სივრცეებისა, ასევე ღია სივრცეებში. კორონავირუსის თავდაცვის ერთ-ერთ ყველაზე ეფექტურ მექანიზმად დღემდე პირბადის ტარება სახელდება, თუმცა რამდენად სწორად ასრულებს მოსახლეობა არსებულ რეკომენდაციებს და ხელმისაწვდომია თუ არა პირბადე ყველა სოციალური ჯგუფისთვის. ორ კვირაში ერთხელ ყიდულობ ალბათ. ყოველ დღე თითქმის ვარ, არ ამგონია რა იმე განსხვავება საკეთებს, აი ამ რა უნდა გაკეთო. სამ დღეში ერთხელ შეიძლება ერთი კვირა. როგორც ვთქვი, ყოველ 2 საათში ერთხელ უნდა გამოვიცვალოთ, მაგრამ რა ვიცი, ეფექტური არ მგონია რა იყოს. ხელმისაწვდომება ხა ყოველას არ აქვს, რა თქმა უნდა, მაგის საშუალება. პირადად მე ხშირად ვერ ვიცვლი, მაგრამ მაქვს საძინფექციოდან მივისხურებ და ხმარობ რამდენჯერმე ერთ პირბადეს. ყოველ დღე ვყიდულობ და რა ვიცი, თავდაცვითი რა გითხრათ, მაგრამ სამსახურში მჭირდება და უცნობლობის მიზნით ვყიდულობ და მიჩვენია რომ კონდეს საშუალება გამომნახო ვიდრე საფცხედა მე მოკროს. ჯობია შეიძლება დარჩე და შეიძლება ვიდრე მოკვდე და აღარი. თვეში საშუალოდ რამდენი ლარი უნდა გამოყოს ადამიანმა პირბადეების ყიდვისთვის? ჰიპოთეტურად თუ დღეში 4 პირბადეს იყიდის და მასში საშუალოდ 60 თეთრს გადაიხდის, თვეში 72 ლარის დახარჯვა მოუწევს. 4-სულიანი ოჯახისთვის კი ეს თანხა 288 ლარამდე მერყეობს. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით, სექტემბერში საშუალო მომხმარებლის საარსებო მინიმუმი 162 ლარია. მათივე მონაცემებით, პანდემიის დროს ეკონომიკამ 43800 დაქირავებული მუშახელი დაკარგა, ხოლო 15600 ადამიანი შეემატა უმუშევართა რიგებს. სოციალური მომსახურების სააგენტოს ბოლო მონაცემებით, ქვეყანაში არსებო შემწეობის მიმღებთა რაოდენობა 900,000-ის ფარგლებშია. ამ ფონზე ეხმარება თუ არა სახელმწიფო სოციალურად დაუცველებს პირბადეების შეძენაში. ჯანდაცვის სამინისტროში გვითხრეს, რომ სოციალურად დაუცველებისთვის მსგავსი მექანიზმი არ არსებობს. რა გავლენა მოახდინა მთავრობის მხრიდან პირბადის შეძენის მოწოდებებმა მომხმარებელთა ქცევაზე? ერთ-ერთ სააფთიაქო ქსელში გვეუბნებიან, რომ ბოლო პერიოდში გაყიდვები სტანდარტულად მიმდინარეობს და ზრდა არ შეიმჩნევა. მოთხოვნის მომატების შემთხვევაში კი რესურსი არსებობს. შეულებრივი იქნება სტანდარტული ეცრაცების სიტუაცია, სტანდარტულად ისწავლები ის, რომ მათქვათ გაორმაგდან გასამაგდებს სამსიფრი ნამდვილად არ აქვს. არის საკმაოდ ასე, რომ დეფიციტი არ შეიქმნება. მოსახლეობა ერთჯერადად პირბადეს ხშირად რამდენიმე დღე იყენებს, ზოგჯერ რეცხავენ კიდეც. თუმცა ეპიდემიოლოგები აღნიშნავენ, რომ ერთი პირბადით მხოლოდ ერთმა ადამიანმა უნდა ისარგებლოს. მისი გამოყენების ვადა 2 საათია და იგი უნდა ფარავდეს ცხვირს, პირსა და ნიკაპს. აგრეთვე გასათვალისწინებელია მრავალჯერადი პირბადის მოხმარების წესიც. 60-80 გრადუს წყალში პირბადის 30 წუთით ჩადების შემდეგ საჭიროა მისი ფენით 10 წუთის განმავლობაში გაშრობა, რათა ნიღაბმა აღიდგინოს ელექტრონული მუხტი, რაც აუცილებელია მისი სრულფასოვანი ფუნქციონირებისთვის. მათ ვისაც 26 ოქტომბრის შემდეგ, ან უკვე ორშაბათიდან კორონავირუსი დაუდასტურდებათ, ან თვითიზოლაციის მითითება ექნებათ, არჩევნებში მონაწილეობის უფლება ერთმევად. ასეთია ცესკოს გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც თვითიზოლაციიდან არჩევნებში მონაწილეობისთვის ამომრჩეველმა განაცხადი 24 ოქტომბრიდან 26 ოქტომბრის ჩათვლით უნდა შეაფსონ. მათ ხმის მიცემის საშუალება გადასატანი ყუთის მეშვეობით ექნებათ და სპეციალური ჯგუფები მოიმსახურებიან. დადგენილებაში ხარვეზებს ხედავენ საერთაშორისო
გამჭვირვალობა საქართველოში. ორგანიზაციის განმარტებით ამ მრჩევალს არაგონივრულად მცირე დრო ეძლევა ამ უფლებით სარგებლობისთვის. მათთვის ასევე გაუგებარია, რატომ ეზღუდებათ არჩევნებში მონაწილეობის უფლება იმ ამ მრჩევლებს, რომლებსაც ბინაზე მკურნალობის ან თვითიზოლაციის აუცილებლობა 26 ოქტომბრის შემდეგ წარმოეშვებათ. ჩვენი რეკომენდაციაც ეს არის, ამდენად შექმნილიყო სპეცუბნები, სადაც 30-ზე მეტი ამრჩეველი იქნებოდა და ეს შესაძლებლობას იქონიოდა, რომ ბევრი სპეცუბანი შექმნილიყო, რადგან ერთ-ერთ უბანზე დაკვირვების მეტი შესაძლებლობა არსებობს. ბუნებრივია, რომ გადასატანს საარჩევნო ყუთს ყველა დამკვირვებელი ვერ გაყვება, რომელსაც სურვილი ექნება პროცესს დააკვირდეს, ხო, ლოგისტიკური საკითხებიდანაც გამომდინარე, ამიტომ უმჯობესი იქნებოდა ეს იმგვარად ჩატარებულიყო ეს პროცესი, რომ სადამკვირვებლო ორგანიზაციებს თუნდაც შეძლებოდათ, რომ ამ პროცესს უყოფილად დაკვირვებოდნენ. 26 ოქტომბრის მონაცემებით რაც მოეწოდება ცენტრალურ საარჩევნო კომისიას და რა ინფორმაციაც იქნება გადმოცემული, ანუ გარეკილი და ვის მოითხოვს, რომ მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა, თვითიზოლაციაზე მყოფილებზე მათ საუბარი, მათ ანივა გადასატანი ხუთი და ასევე მოეწოდებს საარჩევნო კომისიას, ვინ არიან განთავსებულები კოვიდ საცდომბოებში, ვინ იმყოფებიან სტაციონარულ სამკურნალო დაწესებულებებში და მათ შესახებ ინფორმაციის მიხედვით საარჩევნო ადმინისტრაცია მოახდენს ამომრჩეველ და სპეციალურ მატება, ადაპტაცია, სტაბილურობა. ამ ტერმინებს იყენებს მთავრობა, როცა ეპიდმდგომარეობას აღწერს. ხელისუფლებაში ამბობენ, რომ შემთხვევები იმატებს და მატება კვლავ მოსაოდნელია, თუმცა ამავდროულად ამბობს, რომ ადაპტაციის პერიოდში ვიმყოფებით და ეს მდგომარეობა სტაბილურს ხდის. ნათია მეზრუშვილის განცხადებით, მართვის პროცესში ხარვეზები ნაბიჯ-ნაბიჯ სწორდება და მთავარი ამოცანა პროცესის მართვადობის შენარჩუნება. ინფიცირებულთა რიცხვის ზრდას პროგნოზირებს პაატა იმნაძეც. ეპიდემიოლოგები ნოემბრის ბოლოს ის ქვეყანაში დღიურად კორონავირუსის 3000-დან 4000-მდე შემთხვევას ელოდებიან. პროგნოზი იმნაძის განმარტებით სამი მათემატიკური მოდელის ანგარიშს ეფუძნება, თუმცა მათემატიკურ მოდელებზე მეტად მოსახლეობას აინტერესებს, როგორია ჯანდაცვის სისტემის მზაობა და როგორ შეძლებს მთავრობა ნოემბერში ათასეულობით გაზრდილი შემთხვევების მართვას. როცა ინფიცირების მაჩვენებელი ქვეყანაში 1000 მცირედით აღემატებოდა, საზოგადოებაში უკვე გამოითქმოდა უკმაყოფილება 112-ის მომსახურებისა და კლინიკაში დროული გადაყვანასთან დაკავშირებით. დღევანდელ საკოორდინაციო საბჭოს ხდომის დასრულების შემდეგ ამირან გამყრელძემ განაცხადა, რომ 1000 ინფიცირებულიდან 15-20% უნდა იყოს ამბულატორიაში. დანარჩენი პაციენტები კი სახლში ან კოვიდ სასტუმროებში უნდა მკურნალობდნენ. დღეიდან საქართველოში ანტიგენზე დაფუძნებული სწრაფი ტესტირება ამოქმედდება. აღნიშნული ტესტით მოქალაქე კორონავირუსზე პასუხს 20 წუთში მიიღებს. როგორც ეკატერინე ტიკარაძე ამბობს, ქვეყანას ამ დროისთვის 900,000 PCR ტესტი და 200,000 ანტიგენზე და ანტისხეულზე დამყარებული ტესტის მარაგი აქვს. მისივე თქმით, შესყიდვის პროცესი კვლავ მიმდინარეობს. მთავრობის ინფორმაციით ქვეყანაში დღიურად საშუალოდ 8,000 ტესტი ტარდება. ეს არის არაი ყველანაირი სწრაფი ტესტები, არამედ ეხება მხოლოდ ანტიგენზე დამყარებულ სწრაფ ტესტებს, რომელიც ზუსტად ისევე კეთდება, ანუ ცხვირიდან უნდა ნაცხი აღებული იქნას და ასე ვთქვათ, ის მერე სწრაფი ტესტი კეთდება. ეს არის მსოფლიოში არის სულ ორი ასეთი ტესტი, რომელიც არის აღიარებული და ამ ორიდან ერთ-ერთი საქართველოში ჩვენ გვაქვს. ექსპერტთა ნაწილს ტესტირების ახალი სისტემა კითხვებს უჩენს, თუ რამდენად მაღალი სიზუსტით მოხდება ინფიცირებულების გამოვლენა. თუ სექტემბრის დასაწყისში 10,000 ტესტირებულიდან ინფიცირებულთა ნაწილი წილი 5% იყო, ახლა ეს წილი 20%-მდეა გაზრდილი. უცხოეთის სიახლეები მოკლედ. ამერიკის შეერთებული შტატების მარეგულირებელი ორგანოები ანტივირუსულ მედიკამენტის რემდესევირის COVID-19 სამკურნალოდ გამოყენებას დათანხმდნენ. პრეპარატის გამოყენება ნებადართული იქნება 12 წლის და უფროსი ასაკის პაციენტებში, რომლებიც მინიმუმ 40 კილოგრამს იწონიან და საავადმყოფოში მოთავსებას ექვემდებარებიან. უწყების თანახმად, აღნიშნულ გადაწყვეტილებას წინ სამი ფართომასშტაბიანი კვლევა უძღოდა. ამერიკის შეერთებული შტატების გადაწყვეტილებამდე რამდენიმე დღით ადრე თავისი კვლევის შედეგები გამოაქვეყნა ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციამ, სადაც ნათქვამია, რომ რემდესევირი მნიშვნელოვან გავლენას არ ახდენს არც COVID პაციენტის სიცოცხლის გადარჩენის შანსებზე და ჰოსპიტალში გატარებული დროის ხანგრძლივობაზეც. ამით თბილისის სტუდია დასრულდა, ნახვამდის.